რუდაქი იტყვის. პოეტზე იტყვის, ჯამი იტყვის, ფეხლევი იტყვის. რუდაქი იტყვის, სიტყვა სიტყვით ამასვე თითქმის. შორიდან სალმით შენს ხელმწიფეს დასდევი ფასი, კაცია ისიც. მაგრამ მაინც ქვეითად გასი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყვდი, არ იყო ბავშვი, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. თქვათ გაწყრა ღმერთი, ქარაშოტმა დახპერა ავმა, მიემსხვრა მეჩეთს, ანუ ზღვაში დაყვინთა ნავმა, იტყვიან ერთნი. აეკიდა ხელმწიფეს გზაში. ვერ უვაზირა, ვაზირობა იცოდა ნავსი. იტყვიან სხვანი, უყვარდაო ლიქნი და ტაში. შენ დაგბრალდება, ჩავარდები დუნიის ხმაში. არ შეგეშალოს, არ გაბრიყვდი, არ იყო ბავშვი, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. ხოლო თუ დაცხრა, ვინც დღეებში ქარიშხლებს ურევს, ნავმა მშვიდობით მიაღწია დიდების ყურეს, დიდებას დიაც არ გაბრიყვდე ხელმწიფე პოეტს. ხელმწიფის ჩრდილში მოგიხდება დადგომა პოეტს. კვარცხლბეკზე მდგარიც და ქარიშხლით წყალწაღებულიც ასეც და ისეც ხალხის თვალში ხარ წაგებული. მას გასწი ფეხით. პურს გიწვდიან ჩანგში და თარში, სვი ხალხის ღვინო, ხალხის შვილი, ხალხადვე დარჩი. არ შეგეშალოს, არ გაბრიყვდე, არ იყო ბავშვი, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში.